მეორე ტურთან დაკავშირებით მე ჩემ პოზიცია ჩამოყალიბებული მქონდა ჯერ კიდევ მაშინ როდესაც საბოლოო შედეგები არ იყო ცნობილი და ეს პოზიცია გამოიხატება იმაში რომ მეორე ტური აბსოლუტურად ნორმალურია და ჩემი აზრით აჩვენებს იმას რომ საზოგადოების შეფასების კრიტერიუმები სულ უფრო და უფრო იხვეწება რადგან წლების განმავლობაში შევეჩვიეთ მაქსიმალისტურ ერთგვარ მიდგომას რაც ნუ ცალსახად არ არის კარგი ამიტომ მეორე ტურზე მე ვფიქრობ რომ ქართული ოსნება ისეთივე დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებს, როგორც პირველ ტურზე და ამ მეორე ტურის არსებობის ერთგვარი პრეცედენტი იქნება ჩემი აზრით პლურალიზმის და დემოკრატიის. ეს არის ჩემი შეხედულება. ბოლო წლინახევრის განმავლობაში ჩვენ ჰქონდა საქართველოს მოსახლეობას ჰქონდა სამი ძალიან მნიშვნელოვანი არჩევანი გასაკეთებელი. თუ ერთგვარად აი დინამიკას მივადევნოთ თვალყურს, ეს ბოლო არჩევნები ჩემი აზრით იყო გამორჩეულად მშვიდი, წყნარი და ამგვარად დემოკრატიული. იყო ერთეული შემთხვევები, როდესაც ალბათ ცესკოს იმსჯელებს ამაზე და მიიღებს გადაწყვეტილებებს, როდესაც რაღაც გარკვეული ხარვეზები იყო, თუმცა მთლიანობაში ჩემი აზრით ეს იყო ცალსახად მშვიდი, წყნარი საქმეა და დემოკრატიული არჩევნები. და ამას კიდევ ერთხელ ადასტურებს მეორე ტური, როდესაც მეორე ტურის არსებობა პრაქტიკულად გამორიცხავს რაიმე სახის მნიშვნელოვან დარღვევას, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მეორე ტური არ იქნებოდა.